მოგესალმებით, მოგესალმებით ბატონო დავით. მეც გასხმობაზე დავაყენე პრობლემა ჩემი რაიონის შესახებ, რომელიც შეეხებოდა მოსახლეობის მომარაგებას საწვავის შეშით. დღესდღეობით ეს პრობლემა კიდევ მოუგვარებელია, არადა შესაძლებელია რამდენიმე ხანში შეიძლება სულ რაღაც ან დღეს ან ხვალე თოვლი მოვიდეს და მოსახლეობა დარჩეს საერთოდ საწვავის შეშის გარეშე და ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ მოაგვაროთ ეს პრობლემა რაც შეიძლება ჩქარა. კიდევ მინდა შევეხო გაზიფიცირებას. 2012 წელს ორი უდიდესი სოფელი ადიგენის რაიონში იყო ფაქტიურად გაზიფიცირებული, დარჩენილია რაღაც 10%. არ რომ დამთავრდეს ეს გაზიფიცირება და მოსახლეობა მშობა იგრძნობს, მაგრამ ამ ერთი წლის განმავლობაში არაფერი არ გააკეთებულა, პირიქით იქ მილები უფრო მოიპარეს, დაინგრა და რაღაცა და არავინ არ აქცევს ამას ყურადღებას. და იქნება ამასაც მივაქციოთ, როგორია ყურადღება.